როდესაც ვამბობთ სიტყვას gay friendly, ანუ gay მეგობრული სახელმწიფო, გულისხმობთ არა მხოლოდ ამ ქვეყნის კანონმდებლობას და LGBT თემისთვის სასურველი კანონების არსებობას. Რა თქმა უნდა, მათაც, მაგრამ იმისათვის, რომ ქვეყანა gay მეგობრული იყოს, ჰომოსექსუალების, ლესბოსელების, ბისექსუალებისა და ტრანსგენდერების კიდევ უამრავი ინტერესი უნდა იყოს დაკმაყოფილებული და გათვალისწინებული. Შეჯიბრი პროგრესულ ქვეყნებს შორის ვინ უფრო ტოლერანტულ gay მეგობრულ გარემოს შექმნის სექსუალური უმცირესობებისათვის, დიდი ხანია გასცდა ერთნაირ სქესიანთა ქორწინებების დაკანონებას და gay pride-ების ჩატარების უფლებას. Დღეს LGBT პროგრესულობა უკვე ნიშნავს იმას, თუ სად უფრო კომფორტული პირობებია გაუკუღმართებული ცხოვრების წესის მქონე ადამიანებისათვის. Სად უფრო მეტი LGBT საბავშვო ბაღი, სკოლა და სქესის გადასაკეთებელი კლინიკა. Სად უფრო მეტად აქვთ არასრულწლოვან ბავშვებს იმის უფლება, რომ მშობლების თანხმობის გარეშე ვითომ სქესი გადაიკეთონ სინამდვილეში კი სხეული დაისახიჭრონ. Კიდევ ერთი gay მეგობრულობის განსაზღვრელი კრიტერიუმი არის ის, თუ სად როგორ უწყობენ ხელს ჰომოსექსუალებს, ლესბოსელებს, ბისექსუალებს და ტრანსგენდერებს დასაქმებაში. Სად უქმნიან სასათბურე პირობებს, სად ანიჭებენ უპირატესობას სამსახურში აყვანის დროს და ასე შემდეგ. LGBT ორგანიზაციები, საერთაშორისო ტრანსგენდერული ფონდები მუდმივად აწარმოებენ დაკვირვებას და მონიტორინგს, რომელი კომპანია უფრო gay friendly-ა და რომელი ჰომოფობიურ ტრანსფობიურ. Ასეთი LGBT ტოლერანტული კომპანიების შესახებ ინფორმაციას მუდმივად აქვეყნებენ და ხოტბას ასხამენ. ნაკლებ ტოლერანტულებს კი თიცუქნევენ და ყურების აწევით ემუქრებიან. Ნებისმიერი ტექნოლოგიური გიგანტი კომპანია, რომელშიც ათობით და ასობით ათასი ადამიანია დასაქმებული, ტრანსნაციონალური კორპორაციების მფლობელობაშია. Მათი დამფინანსებელი ოლიგარქიული ოჯახები კი, რომლებიც ტრანს საზოგადოების ჩამოყალიბებას ტრილიონობით დოლარით აფინანსებენ, პერმანენტულად ითხოვენ, რომ LGBT თემს დასაქმების კუთხით სულ უფრო მეტი პრივილეგია მიანიჭოს. შედეგად შეიქმნა ვითარება, როცა გიგანტ კომპანიებში სამუშაო ადგილებს ძირითადად სექსუალური უმცირესობის წარმომადგენლები ავსებენ. ჯამთელ ჰეტეროსექსუალებს კი უბრალოდ ვარსეუბნებიან. Თავარი პრიორიტეტია, რომ ქვიარ თანამშრომლები თავს კარგად გრძნობდნენ სამუშაო ადგილებზე, როგორც დისტანციურ, ისე საოფისე რეჟიმში. ბუნებრივია, კომფორტი მხოლოდ სამსახურში აყვანის უპირატესობას არ ნიშნავს. LGBT თანამშრომლებისათვის გათვალისწინებულია უამრავი საშეღავათო სისტემა. კომპანიები სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ეჯიბრებიან ერთმანეთს, ვინ უფრო სასათბურე პირობებს შეუქმნის ტრანსებს და გეებს. შეღავათები უპირველეს ყოვლისა ექსკლუზიურ სადაზღვეო პაკეტებზე ვრცელდება. ისეთი კომპანიები, როგორიცაა Adobe, Dropboxი, Apple, Google და კიდევ უამრავი ტექნოლოგიური გიგანტი, პირდაპირ სთავაზობენ ტრანსგენდერებს უამრავ სამედიცინო სერვის კომპანიის ხარჯზე. ფსიქოლოგების, ფსიქიატრების მომსახურებას, ოპერაციებს, რომელიც სხეულ დასახიჭრებულ ადამიანებს მთელი ცხოვრება ესაჭიროება. გარდა ამისა, ერთნაირ სქესიან თანამშრომლებს კომპანიები ეხმარებიან შვილის აყვანის პროცესში, უგვარებენ ყველა დოკუმენტაციას და უფინანსებენ ხარჯებს. Მაგალითად, კომპანია Growphones შექმნილი აქვს სპეციალური კომპანიები, რომლებიც LGBT ადამიანების დასაქმების პროცესს მთლიანად თავის თავზე იღებენ. Კიდევ უფრო შორს წავიდა კომპანია Nvidia. ისინი თავის ტრანსგერდერ თანამშრომლებს უფინანსებენ ისეთ ტრანს დეტალებს, როგორიცაა მაგალითად ქალად გადაკეთებული კაცისთვის სხეულიდან თმის მოცილება, პლასტიკური ქირურგია, კაცად გადაკეთებული ქალებისათვის კი ხმის დაბოხება, ტესტოსტერონის მომატების თერაპია და ასე შემდეგ. ზოგიერთი კომპანია, მაგალითად Pinterest-ი, თავის თანამშრომლებს პირდაპირ რეპროდუქციული ორგანოების ჭრაკერვის სერვის და მის დაფინანსებას სთავაზობს. Მოკლედ, რომ მიტყვიან, დამსაქმებლები პროგრესულ დასავლეთში დღეს თვალის ჩინივით უფრთხილდებიან თავის გაუკუღმართებული ცხოვრების წესის მქონე თანამშრომლებს. Გარდა იმისა, რომ უგვარებენ მათ ყველანაირ სამედიცინო პროცედურას, უწევენ იურიდიულ მომსახურებას, საჭიროების შემთხვევაში უნაზღაურებენ სასამართლოს და ადვოკატის ხარჯებს. Ეგ კი არა, და ზოგიერთი კომპანია მათ ჩაცმულობაზეც კი ზრუნავს და ტანსაცმელს ყიდულობს. Სიგიჟეა, მაგრამ ფაქტია, რომ ეს სიგიჟე დასავლური საზოგადოების ცხოვრებისეული სტანდარტი ხდება. Თუმცა, როგორც ხედავთ, ეს სიგიჟე თავის დასავლურ ტყავში ვეღარ ეტევა და ყველანაირად ცდილობს ჩვენთანაც შემოიჭრას. Როდესაც გთხოვენ LGBT პროპაგანდის ამკრძალავი კანონი გააუქმეთო, ეს სწორედ იმ სტანდარტების დამკვიდრებას ნიშნავს, რომლითაც თვითონ ცხოვრობენ. Ასე რომ, ნუ რამინ მოიტყუებს თავს, რომ ამდენი შემოტევა მხოლოდ ერთი კანონის და მხოლოდ
propagandis akrdzalvis gamoxteba. Tavari da sabolo mizani garqnilebis damqidreba da chveni sazogadoebisatvis pseudoliberaluri tskhovrebis tsesis tavsmokhveva. Დასავლელი ფსევდოლიბერალები აგრესიულ ლგბტ პროპაგანდას 10 წლეულები ახორციელებენ. სხვადასხვა დიდ ქალაქებში მსვლელობები, საბავშვო ბაღებსა თუ სკოლებში დრაკუინების მიერ ჩატარებული გაკვეთილები, არასრულ წლოვნებისთვის სქესის შეცვლის ოპერაციები, სპორტში ლგბტ სიმბოლიკის აქტიურად გამოყენება და ლგბტ პირების პოპულარიზაცია და ასე შემდეგ. Მოკლედ, ყველანაირ ხერხს მიმართავენ და ცდილობენ, რომ გაუკუღმართებული ცხოვრების წესი ყველგან და ყველაფერში დანერგონ. Მაგრამ მათი აზრით ეს არ კმარა. Მათ სურთ, რომ თავიანთი აქტივი ფინანსურად მოაძლიერონ, შეუქმნან სასათბურე პირობები, სანაცვლოდ კი სხვადასხვა მარშებზე ატარონ და პროპაგანდისთვის გამოიყენონ. Მეორეს მხრივ აჩვენონ ახალგაზრდებს მაგალითი, რომ თუ იქნები ლგბტ თემის წევრი, კარგი, მაღალ ანაზღაურებადი სამსახურიც გექნება და ხელშეუხებელიც იქნები. ლგბტ ლობისტები ამ გეგმას ტრანსნაციონალური კორპორაციების მეშვეობით ახორციელებენ. Google ერთ-ერთი უმსხვილესი დასავლური კომპანიაა, რომელმაც ლგბტ პირებს კარი ფართოდ გაუხსნა. 2003 წელს Google-ის ლგბტ თანამშრომლებმა შექმნეს პირველი ჯგუფი Gayglers, რომლის სახელიც მოგვიანებით Pride at Google-ად გადაკეთდა. 2005 წელს Google-ის თანამშრომლები პირველად გამოვიდნენ სან-ფრანცისკოს ლგბტ აღლუმზე. Მას შემდეგ კი მთელს მსოფლიოში Google-ის ლგბტ თანამშრომლების მზარდი რაოდენობა მონაწილეობას Pride-ებში ყოველწლიურად იღებს. 2010 წელს Google-მა ერთნაირ სქესიანთა ქორწინების მხარდასაჭერად გააფართოვა მათი ჯანმრთელობის დაზღვევის პაკეტი. ასევე დააწესა შეღავათები ერთნაირ სქესიანი პარტნიორებისთვის. Მათ ოჯახური მდგომარეობის გათვალისწინებით საჭიროების შემთხვევაში კომპანია შვებულებით უზრუნველყოფს. ერთი წლის შემდეგ, 2011 წელს, უკვე Google-მა ტრანსგენდერებს ინკლუზიური ჯანდაცვის შეღავათები შესთავაზა, რაც სქესის შეცვლის პროცედურებსა და შემდგომ პოსტოპერაციულ მკურნალობას მოიცავს კომპანიის ხარჯზე. Ჩვენ ვმუშაობთ იმაზე, რომ ლგბტ ადამიანების წარმატებული მცირე ბიზნესის ისტორიები გაგაცნოთ და უზრუნველყოთ მათი მხარდაჭერა, რათა დავეხმაროთ მათ გააგრძელონ ზრდა და განვითარება თავიანთი თემის. Spotify კიდევ ერთი დიდი კომპანიაა, რომელიც ლგბტ ადამიანების გულმხურვალე მხარდამჭერი და მეგობარია. ის უზრუნველყოფს ლგბტ თანამშრომლების ფსიქოლოგთან კონსულტაციას, მათ მხარდაჭერას და, როგორც კომპანიაში აღნიშნავენ, კიდევ სხვა მნიშვნელოვანი რესურსების მობილიზებას მათი ლგბტ პერსონალისტვის. Spotify ტრანსგენდერებს მხარდაჭერას აღუთქვამს. კომპანია ჰორმონალურ მკურნალობას უფინანსებს ლგბტ თანამშრომლებს, რომელიც ტრანსგენდერთა ჯანმრთელობის მსოფლიო პროფესიული ასოციაციის მიერ არის შემუშავებული. ასოციაცია Spotify-ს ლგბტ თანამშრომლებს 2019 წლიდან ეხმარება. Კიდევ ერთი ლგბტ მეგობრული კომპანია Disney-ია. კომპანია დიდი ხანია, რაც ლგბტ პროპაგანდის შემცველი კონტენტის შექმნით არის დაკავებული. ამერიკელმა ჟურნალისტმა ჯეიმს ოკიფმა თავის თანამშრომელსა და Disney-ის ვიცე-პრეზიდენტ მაიკლ ჯორდანოს შორის შეხვედრის ორგანიზება მოახერხა. შეხვედრაზე მისულმა ჟურნალისტმა ქალმა საუბარი ფარულად გადაიღო. ჯეიმს ოკიფმა კი ის სოციალურ ქსელ X-ზე განათავსა. ჩანაწერში Disney-ის ვიცე-პრეზიდენტმა განაცხადა, რომ კომპანია შეგნებულად არასაქმებდა თეთრკანიან მამაკაც სცენარისტებსა მსახიობებს. ის ასევე ამბობს, რომ Disney-ის სცენარისტთა 35% ლგბტ თემის წევრია. Სწორედ ამიტომ განსაკუთრებით მომრავლდა ბოლო დროს ლგბტ გმირები Disney-ის ფილმებსა თუ მულტფილმებში. Რა თქმა უნდა, არავითარ შემთხვევაში არ ვასაქმებდით თეთრკანიან მამაკაცებს, ჰეტეროსექსუალებს. ვფიქრობ, რომ ჩვენი საუკეთესო სცენარისტების 30-35% გეია. ინსაიდერებზე დაყრდნობით ჯეიმს ოკიფმა გაავრცელა ინფორმაცია, რომ Disney პროპაგანდასთან ერთად მოქმედებაზეც გადავიდა. როგორც ირკვევა, Disney საკუთარ თანამშრომლებს, რომლებსაც შვილები ყავთ, ბავშვების სქესობრივი მომწიფების ბლოკატორებისთვის საჭირო მედიკამენტების დაფინანსებას სთავაზობს. კომპანია მშობლებს იმასაც პირდება, რომ ბავშვების ბლოკატორებით გაჭყვის შემდეგ სქესის შეცვლის ოპერაციასაც დაუფინანსებს. ამერიკაში უკვე ისეთ დონემდე მივიდნენ, რომ არათუ გასართობი ინდუსტრია, არამედ იქაური ფინანსური სამყაროს გავლენიანი ადამიანებიც უკვე ლგბტ პირების ლოიალობის მოსაპოვებლად ყველაფერს აკეთებენ. ამერიკულმა საინვესტიციო ჯგუფმა Blackstone-მა განაცხადა, რომ წილებს შეიძენს მხოლოდ იმ კომპანიებში, რომელთა მმართველი გუნდი საკმარისად დივერსიფიცირებულია. მათი განცხადების თანახმად, Blackstone-ი ითანამშრომლებს მხოლოდ იმ კომპანიებთან, რომელთა მმართველ გუნდშიც ყოველი მესამე წევრი არათეთრკანიანი ჰეტეროსექსუალი მამაკაცია. ანუ რა გამოდის? ამერიკაში მთავარი დასაქმების კრიტერიუმი ხდება ის, რომ იყო ლგბტ წარმომადგენელი და სხვა არაფერს აქვს მნიშვნელობა იმისთვის, რომ დაიწყო მუშაობა. ესეც იქაური დემოკრატია. ეს მცირე ჩამონათვალია იმ კომპანიების, რომლებიც ლგბტ პირებს მფარველობენ. ასეთია თითქმის ყველა მსხვილი კომპანია ამერიკაში, მათ შორის Facebook-ი, Coca-Cola, Apple-ი,
Pinteresti, Walmart, Amazon, და ასე შემდეგ. Sia უსასრულოდ ვრცელია. Americulma უფლებადამცველმა ორგანიზაციამ The Human Rights Campaign-მა გამოიკვლია ადგილობრივი კომპანიები. Imis დასადგენად თუ რამდენად ტოლერანტულები არიან აშშ-ში დამსაქმებლები LGBT თემის წევრების მიმართ. Აღმოჩნდა რომ თითქმის 900-მდე ამერიკული კომპანიიდან, რომლებიც 40 სხვადასხვა სახის ინდუსტრიულ საქმიანობაში არიან ჩართული, ფაქტობრივად ყველა ეგრეთ წოდებული LGBT მეგობრულია. Vins pedaus ta ghiat gamodis LGBT propagandis cinaagmdeg ischeba. Amis magalitia Foley and Lardneri, juridiuli kompania, romlis reitingits 2011 cels rekordulat mkholod imitom daetsa, rom kompaniashi momushave erti advokati ecinaagmdegeboda ertnair skesianta khorcinebas. Aseti LGBT diktaturis pirobebshi shesadzuloa kompaniebi ubralod izulebulebits ki iqnen LGBT megobrulat gamoatskhadon tavi, rata kompaniebi gadaarchinon. America LGBT propagandista mati lobistebis mtavari centria, magram ra xteba Europashi. Didi ganzxoveba Amerikisgan arts ak aris. Germania LGBT pirebis siqvarulit Europashi gamurcheuli kveqanaa. Ik qvela ukugmartobas guldpilat egebebian. Programuli uzrunqopis mtsarmovebeli kompania Zapping Germaniashi qvelaze metad aris orientirebuli iseti spetsialistebis mozidvaze, romlebits seksualuri umtsiresobebis tsarmomadgendebi arian. Zaps LGBT tanamshomlebis raodenobit erteti qvelaze magali machonebeli aks kveqanashi. Umschulese finansuri compania Deutsche Bank i Germaniashi aseve moținave adgilzia sexualuri umtsiresobebis dasakmebis raodenobis mihedvit. Mas arts Siemens-is koncerni chamorcheba. LGBT megobrulia aseve BMW da Bayersdorf-i. Ratingshi moxta aseve koncerni Ioni. Germanis umschulese energetikuli compania. Moklet Germania LGBT dasakmebis kutkhit ukugmartebis namdvili 64-ia. Danarchen dasavlet Evropis kveqnebshits surati igivia. Germanis mzgavsat sva kveqnebit sul upro aktivura dasakmeben LGBT pireps, kholod imitom, rom isini LGBT temis tsarmomadgenlebi arian. Aseti gamalebuli LGBT propagandis pirobebshi dasavletis ert-erti nateli tsertili, Elon Musk-ia, romelis ghiat upirispirdeba LGBT propagandas. Musk-i ukugmartobis tsinaagmdeg aktivuri mebzoli mas shemdeg gaxda, rats misma vazhishvilma Xavier-m 2020 cels skesi sheitsvala. Gogo gaxta da Vivieni dairkva. Biçi mashin 18 tsilis iqo. Me vaji davkarge, momatques. Me mukhrebodnen dokumentebs khels tu ar moazer. Sheni biçi tavs moiklavs. Amis shemdeg Maskma realurat dainakha ramkhela saptxis matarebeli iqo LGBT propaganda da gadaçqita mastapiris pireboda. LGBT propagandashi monatsileuba agarsurs Japonur autozarmoebis gigant Toyotas. Toyota agar daafinanseps Gay Pride-is aglumebs. Festivalebs და სხვა LGBT თემის ღონისძიებებს შეერთებულ შტატებში. Კომპანიის 50000-მა თანამშრომელმა და 1500-მდე დილერმა უკვე მიიღო შესაბამისი შეტყობინება კომპანიის მენეჯმენტისგან. ჩვენ აღარ დავაფინანსებთ კულტურულ ღონისძიებებს, როგორიცაა ფესტივალები და აღლუმები, რომლებიც არ არის დაკავშირებული მეცნიერებასთან, ტექნოლოგიასთან, ინჟინერიასა და მათემატიკასთან, განათლებასთან და სამუშაო ძალის ტრენინგთან, განაცხადის კომპანიაში. Toyota არ არის პირველი კომპანია, რომელმაც უარი თქვა შეერთებულ შტატებში LGBT პროპაგანდისტების მხარდაჭერაზე. Ford-მა და Harley Davidson-მა უკვე განაცხადეს, რომ შეაჩერებენ თავიანთ LGBT მეგობრულ დღის წესრიგს. Ეს შესაძლოა გახდეს დასავლური საზოგადოების დიდი გამოღვიძების დასაწყისი, რომლის შედეგადაც გაუკუღმართებული ცხოვრების წესის პროპაგანდა ერთხელ და სამუდამოდ დასრულდება. Როგორც ცნობილია, მთელი ეს ტრანსგენდერული სამედიცინო მანიპულაციები, პლასტიკური ქირურგია, ქალური მკერდის და მამაკაცური ორგანოების მოკვეთა, ფსიქიატრებთან და ფსიქოლოგებთან კონსულტაცია, რეაბილიტაციები, ჰორმონალური თერაპიები და კიდევ უამრავი ტრანს მანიპულაციები ძალიან ძვირი სიამოვნება. Თითო ოპერაცია ასობით ათასი დოლარი ჯდება. Ასე რომ, სრულიად ლოგიკურია კითხვა. Საიდან ამდენი ნაოპერაციები და სხეულ დასახიჩრებული ტრანსგენდერი დასავლურ საზოგადოებაში? Როგორ მრავლდებიან ასეთი სისწრაფით? Საიდან ამდენი ფული? Საიდან და დამსაქმებლებისგან, რომლებიც ისეთი ძვირადღირებული სამედიცინო პაკეტებით აზღვევენ LGBT თანამშრომლებს, რომ მათ ოპერაციების გარდა საფიქრალი აღარაფერი აქვთ? Მოკლედ, შენ ოღონდ სქესის გადაკეთება მოინდომე და დანარჩენს ყველაფერს მოგიგვარებენ. Კვირაში 4-ჯერ ყოველ საღამოს 10 საათზე ყურადღებით დააკვირდით ლიბერალიზმის ანატომიას. Ტრანსინდუსტრია ყვავის როგორც არასდროს. Ადამიანებს უპირველეს ყოვლისა ბავშვებს განსაკუთრებით გარდატეხის ასაკში უქმნიან ილუზიას, რომ ყველა ბიოლოგიური თუ ფსიქოლოგიური პრობლემა, რომელიც სქესობრივი მომწიფების პერიოდში შეიძლება წარმოიქმნას, მათ შორის დეპრესიაც კი, შესაძლებელია სქესის შეცვლის გზით მოგვარდეს.
შემდეგ კი ცხოვრება ერთბაშად გახდება, ფერადი და ბჭყვიალა. ყველა კანონი შენ გიცავს, ყველა დამსაქმებელი შენ კომფორტზე ზრუნავს და ასე შემდეგ. მოგეთ ახალი საოცარი სამყაროს ახალი ადამიანი ხარ. Ასეთია რეკლამა. Realurat că depresia viga saxos, sicudili xteba beoristui sanatreli. Mudmivi operațiebi, mudmivi hormonaluri terapia da mudmivi gausadlisi tkivilebi. Rastavaria motqvebuli da dasaxichrebuli sxeuli. Ais reklama soret is propaganda, romelits ase undat rom davamqvidrot chvens kveqanashi. Informirebulobaze zlieri iaraghi ar arsebobs. Droebit.